დღეს არის ბედნიერების საერთაშორისო დღე. გაერომ გამოაქვეყნა ანგარიში, სადაც მოყვანილია ქვეყნების სია ბედნიერების ინდექსის მიხედვით. და პირველ ადგილზე ფინეთი გავიდა. გაინტერესებთ, რომელ ადგილზე მოხვდა საქართველო. მოდით რაკი ბედნიერების დღე ასე გეტყვით. საქართველო ყველაზე ბედნიერი ქვეყნების ასოცეულშია. 119 ადგილზე ვართ. ასე რომ ილია ჭავჭავაძის შეკითხვაზე ჩვენისთანა ბედნიერი განა არის სადმე ერი? პასუხი ყოფილა კი 118. სავარაუდოდ ეს ადგილი იმ ერთადერთი ბედნიერი ადამიანის ხარჯზეა. მადლობა ბატონ ბიძინას. მადლობა ბატონო ბიძინა, რომ ასოცეულში შეგყავართ. ისეთი ბედნიერი ხართ. რაღაც ქვეყნები ბედნიერებაში ძალიან გვისრებენ, მაგრამ ჩვენც უსწრებთ მაგალითად ბურუნდის. სხვათა შორის ბურუნდის ზღვაზე გასასვლელიც არ აქვს და ამაშიც უგებთ. ანუ ბურუნდის მინიმუმ 2 რამეში ვანგრევთ. შევხედოთ პოზიტიურად. ისე საკმაოდ მნიშვნელოვანი ფაქტია, რომ პირველ ათეულში მყოფი ბედნიერი ქვეყნებიდან ჩვენთან 3500 კილომეტრზე ახლოს არც ერთ ქვეყანა არა. აი რა გავაკეთოთ. რამ განაპირობა საქართველოს ასეთი პოზიცია? როგორ ადგენენ ამ რეიტინგს? ამ და სხვა საინტერესო თემებზე ჩვენი სახალხო მკვლევარი გიორგი ჯავახაძე ისაუბრებს. გამარჯობა ჯავახ. მადლობა რომ გამოიკვლიე ჩვენთვის ეს საკითხი. ესე იგი, გასულ წელთან შედარებით ბედნიერი ქვეყნების რიგში დავწინაურდით 9 ადგილით, ხო? 128 ვიყავით შარშან და წელს ვართ 119. შენი აზრით, რამ გამოიწვია ეს წინსვლა? ღარიბაშვილის პოლიტიკაში დაბრუნებამ ერთნიშნულობა. ხო. საპენსიო რეფორმა მეც არ მგონია ეს. ყველაზე ბედნიერი ქვეყნები რომელია? ათეული არის ასეთი. ფინეთი, დანია, ნორვეგია, ისლანდია, ჰოლანდია, შვეიცარია, შვედეთი, ახალი ზელანდია, კანადა, ავსტრია. რა უხარიადი მზიცივეში ამათ. დიდი შემოსავალი ერთსულ მოსახლეზე, უმაღლესი დონის ჯანდაცვა, ეკოლოგია, არის კიდევ სხვა ფაქტორებიც, თბილად ჩაცმაც უწევთ. ჩვენს რეგიონში რა ხდება ჯავახ? რუსეთიც გვისწრებს, თურქეთიც გვისწრებს, სომხეთიც და აზერბაიჯანიც. ერთ-ერთი ყველაზე უბედური რეგიონის, ყველაზე უბედური ქვეყანა ვართ. ნუ, ვეძებდი პოსტსაბჭოთა ქვეყნებიდან ვინ არის ჩვენზე უკან და თურმე ყოფილა უკრაინა. ვერც გამეხარდა, ვერც მეწყინა, უკრაინა. ჩვენი ძმები. ნუ რუსეთი რო გვისწრებს, ეს არც არის გასაკვირი. აცმა დაბედნიერებს, ჩვენის გვაუბედურებს. ზუსტად რომელ ადგილზეა რუსეთი? რუსეთი არის 68-ზე, შარშან 59 ადგილზე იყვნენ. 2019 წელი ჩაუვარდათ, ახალი ტერიტორიები ვერ დაიპყრეს. და ცოტა დაქვეითდნენ რეიტინგში 9 პოზიციით. ანუ შარშანდელთან შედარებით რუსეთი 9 პოზიციით გაუბედურდა და ჩვენ 9 ადგილით გავბედნიერდით. რა თქმა უნდა. თუმცა მიშა ძალიან რთულია თქვათ, ჩვენ რო გავბედნიერდით, მაგიტომ გაუბედურდა რუსეთი. თუ რუსეთი რო გაუბედურდა, მაგიტომ გავბედნიერდით ჩვენ. აქ ცოტა ისეთია, ვინ დაიწყო პირველმა რთულია. ეხლა დავწმუნდი, რომ ეს რეიტინგი 100%-იანი არის, ზუსტად ასახავს რეალობას. სერიოზული და სანდოკლევა გაეროს ეგიდით ხორციელდება ყველაფერი, მაგრამ არის რაღაცები, რაც ცოტა უჩვეულოდ გამოიყურება. მაგალითად, რეიტინგში გვისწრებს სომალი. შემიძლია პირდაპირ ეთერში დავიფიცო, რომ სომალელი ხალხი ჩვენზე ბედნიერი არ არის. აი, Wikitravel-ში სომალიზე სტატია იცი როგორ იწყება? როგორ? ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტი გირჩევთ სომალიში არ წახვიდეთ.
ეს არის საიტი, რომელიც გარწმუნებს, რომ უნდა იმოგზაურო. ასე იგი. და უსაფრთხოების განყოფილებაში ესეთი წინადადება არის ქვეთავში. ციტირებ. სომალიში მოგზაურობა დიდი ალბათობით დასრულდება თქვენი სიკვდილით. დიდი ალბათობით. დიდი ალბათობით დასრულდება თქვენი სიკვდილით. იგივე საიტზე წერია. ანუ და პლუს ამას ევროკავშირის წევრი სახელმწიფოებიდან საელჩო სომალიში აქვს ერთადერთი ბრიტანეთს. ერთადერთი ევროკავშირის წევრი ქვეყანა არის ბრიტანეთი, რომელსაც აქვს სომალიში საელჩო და ისიც აქვს მოგადიშუს აეროპორტის გვერდით. რომ თუ რამე ეგრევე გაგაზონ. და არ მჯერა რომ სომალი გვისწრებს რეიტინგში. ჯავა, ცოტა პოზიტიურად ვერ შევხედავთ ამ ამბავს. ვიღაცებს ხო უსწრებთ ჩვენს ამ რეიტინგში. ეგრე ხა სირია შვიდ სახელმწიფოს უსწრებს ამ რეიტინგში. მაგრამ რა, ხა წარმოიდგინე სირია ქვეყანა, სადაც მთავრობა თავის ხალხს ესვრის ქიმიურ იარაღს. რუსეთი და ამერიკა ბომბავენ ერთდროულად და ვიღაცებზე ბედნიერები მაინც არიან. ეთყობა დამოუკიდებელი სასამართლო აქვს. სირიაში ხო და? რამე პოზიტიური შეგიძლია გითხრა? პოზიტიური შემიძლია. ათეულში ვინც არიან ყველაზე ბედნიერი ქვეყნები, მათ უმრავლესობასთან გვაქვს უვიზო მიმოსვლა. ანუ ისიც მაგინდა. არაფრის თქმა არ მინდა, უბრალოდ ფაქტი აღნიშნე, რომ უვიზო მიმოსვლა გვაქვს ამ ქვეყნებში. მოიცა, შენი ფიქრე, რომ მე ახლა პირდაპირ ეთერში ხალხს მოუწოდე, რომ წავიდნენ ბედნიერ ქვეყნებში? მაწყენინე მიშას. არა. აგეწყინო ჯავა, ხედავ მიფიქრი. სანამ 120 ადგილზე გადავსულ ვართ, მეგობრებო, დამემშვიდობებით ჯავახას. მე ვარ მიშამ შვილდაძე და თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, დაალაიქეთ ჩვენი გვერდი. თუ არ მოგეწონათ, მაინც დაალაიქეთ თქვენი რამე.